სამოქალაქო მონიტორინგის ცენტრის შესახებ გავიგეთ სოციალური მედიის საშუალებით და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მათთან ერთად მიგვიღოთ აქციაში მონაწილეობა. შესაბამისად, შემოვერთეთ დღევანდელ აქციასაც, ჩვენ დავდივართ უბან და ვთხოვთ ოჯახებს, ვისაც ის საშუალება აქვთ, გაიღონ ნებისმიერი რამ, რათა დავეხმაროთ ადამიანებს, რომლებიც ყველაზე მეტად სჭირდება ჩვენი დახმარება, ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც გადის სოციალური სხეულის ჩამოვიტანე სათამაშოები და ტანსაცმელები. ძალიან მინდა რომ სხვა ბავშვებმაც გაიმეტონ და ჩამოუტანონ რაიმე ნივთი, თუნდაც სურჭელი სათამაშო. ალბათ დავეხმაროთ სრულდება მოკლებულ მადლობა. ეს ჩვენ გარშემო ძალიან ბევრი გაჭირვებული ადამიანია. ვფიქრობ, მათი დახმარება სწორედ ის ნაბიჯია, რომელიც თვითონ ჩვენაგანმა უნდა ვაკეთოთ. მინდა მოუწოდე ყველა თქვენაგანს, რომ გამოიჩინოთ გულისმიერება, გაიღოთ დახმარება ამ ადამიანების მიმართ. არა, ნამდვილად არ მინახავს ესეთი აქცია. აი ძალიან მოხარული ვარ და რაც უფრო მეტი ოჯახი მიიღებს მონაწილეობას ამაში, ეს ძალიან კარგი იქნება. კეთილშობილური საქმე. ძალიან კეთილშობილური. სურვილი გაქვთ გაიღოთ მოქმედო აქციას, რომლის მიზანია დავეხმაროთ სრულდება მოკლებულ ბავშვებს. გახოთ გაიგოთ შემოწირულობა და დაეხმაროთ სოციალურ დაუცველ ოჯახებს. მოხარულები ვართ, რომ შემოგვიერთდა ამ მნიშვნელოვან აქციაში საქველმოქმედო ფონდი ლიბერალური კვალი და ამ იდეას დაწუნებული ვარ, უფრო აქ სახეს მივცემთ, უფრო მასშტაბური გახდება ეს საქველმოქმედო აქცია და უფრო მეტ ოჯახებს დავეხმარებით და გავუმართავთ ხელს. ბევრი სათამაშო მოვიტანე, რომელსაც მე მინდა გადავცე ბავშვებს. პირველი დახმარება არის პირველად, არასოდეს არ მისცემ დახმარებია ჩვენ და დაგვიხმარეთ ახლა პირველად თქვენ. ესაც შევთხოვთ, რომ დარეკეთ გემოვიდივართო და მოვდივართო, ფაქტუალიური დავრჩი, რომ რა ხდება მე თქვენ და მაგრამ სოციალურად დაუცველები ვართ, აი ეგ თანხა არის ჩვენი ოჯახის მთლიანი შემოსავალი. სულიანი ვართ, არც ერთი არ ამუშაობს, არც ერთი. მე ვარ ჯგუფის ინვალიდი, მეორე ჯგუფის ინვალიდი და მაქვს პენსია 100 ლარი. როგორც გარეთ აწვიმს, ზემოთ სახლში სულ განადგურებულია ყველაფერი, შესვლა აკრძალული მაქვს. აქაც კუხნაზე და ის მერიამ და გამგეობამ წითელი ხაზი გაავლეს, რომ აქ აღარ შეხვდეთ არ იცხოვრთო. გამიხარდა რომ მოხვედით და სათამაშოები მოიტანეთ, კიდევ გამიხარდა. ტანსაცმელები მოიტანეთ. აი ეგ ჩამოვარდა და რამის 4 წლის ბავშვი მომიკლა, აი ეს უყურე შეხედე როგორ არის გადამსკდარი, ეს წყალი შემოვიდა, კანალიზაციას რამდენჯერმე მიუმართეთ, მაგრამ ამაოდ. შიგნიდან გამოთხარა და აი ეს ყველაფერი დამინგრია, რომ უარესი და აქ
კედლები ჩამონგრეული იმის გაკეთება გვინდოდა რომ დაუბანო ელემენტარულად ახლა წარმოიდგინეთ აქ რო დაუბანო ტაშზე წვეთი წყალი დაიქცევა დაბლა მეზობელ ჩაუდის ჩვენი პრობლემები ხედავთ რა დღეში ვართ ყველაზე უარესი პრობლემა გვაქვს რომ ეს აბაზანა არ გვაქვს რო ბავშვი დახმარებას თუიღებთ რამე სოციალურ დახმარებას ვიღებთ სოციალურს მაგრამ ძალიან გაგვიჭირდა ოქტომბრის თვეში ბავშვი ცუდად ყავდა და მაშინ სესხი ავიღე და ის სესხის სოციალური დახმარება და პენსია აქვს 100 ლარი. 200 ლარი და სოციალურის ნახევარი და 100 ლარი პენსია ამით გაგვაქვს და მაგრამ ძალიან მძიმედ და ამ პერს ვერ ვყიდულობ ბავშვი ისეთი ხო ეს ოთახია თქვენი ეს ერთი ოთახი გვაქვს და ამდენი კვადრატულია ხომ არის 18 კვადრატულია